ახლა გაგაცნობთ კიდევ ერთ კოლეგას მარიამს. გამარჯობა. მე ვარ მარიამი, სამეცნიერო ბანაკის ერთ-ერთი ლიდერი. Დღეს ვემზადებით მოკლედ რაღაცებს ჭრით, ხატავთ, ძერწავთ იმისათვის, რომ ბავშვებს განსაკუთრებულად დავხვდეთ და შეუქმნათ კომფორტული გარემო. კომფორტული გარემო, განწყობა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია პირველი დღე როგორი იქნება. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გამოგვივიდეთ ხვალინდელი დღე და შედგეს რაც მთავარია. მოლოდინები გვაქვს ძალიან დიდი, ერთი სული გვაქვს, როდესაც შევხვდებით ჩვენს ბავშვებს. Da raus, da hat schon im Nachhut, mir mit Gott chagert habe ich kaum, ich habe etwa auch hier. Ja, auch hier bleibt. Da habe ich schon die Wart. Dir wird mal gesagt, schön sam schaus, gerade mit diese Service kamo. Normalisch kann man auch lebt. Kann man auch lebt. Muss auch was jetzt.